კამპანია ავიცრათ 11-ისთვის გრძელდება. აქციის მიზანია საქართველოს მასშტაბით უნივერსიტეტებმა გამოიწვიონ ერთმანეთი და საზოგადოებას მიაწოდონ მეტი ინფორმაცია ვაქცინაციის შესახებ. ამჯერად გამოწვევა სტუდენტებმა ქუთაისში მიიღეს და მსგავსი ტიპის აქტივობა თავადაც განახორციელეს. მოხალისეებმა თეთრ ხალათებში მოსახლეობას აცრის შესახებ ინფორმაციის შემცველი ბუკლეტები დაურიგეს. სტუდენტებმა აქციის ერთმანეთისთვის ფარგლებში თბილისის სამხატვრო აკადემიის სტუდენტები გამოიწვიეს. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სტუდენტური აქტივობა, სტუდენტების მოწოდება ვაქცინაციის გააქტიურებასთან დაკავშირებით, ეს არის კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი მესიჯი, რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენს წინაშე არის ზუსტად ის პრობლემური პროცესი, რომელსაც COVID პანდემია ქვია. და თუ არა თითოეული ჩვენგანის სოციალური პასუხისმგებლობა, ფიზიკურად რა თქმა უნდა ეს პროცესი ვერ წარიმართება წარმატებით და ვერ დასრულდება პანდემია. შესაბამისად, დიდი მადლობა მინდა თითოეულ სტუდენტს გადავუხადო და მოუწოდო მოსახლეობას მაქსიმალური ჩართულობისკენ ვაქცინაციის პროცესში. ჩვენო უნივერსიტეტმა მიიღო გამოწვევა და ჩაერთო კამპანია შავისრათ ერთმანეთისთვის და ჩვენ შევეცადეთ, რომ ხალხისთვის კიდევ გაგვემეორებინა თუ რამდენად საჭიროააც რა, როგორ უწყობს ის ხელს, რომ დღევანდელ სიტუაციას მოვერიოთ, ამ პანდემიას შევებრძოლოთ და ბოლოს დავასრულოთ ეს პანდემია, რადგან ერთადერთი გამოსავალი პანდემიისგან თავის დასვისგან არის ეს ვაქცინაცია და აცრა. ჩვენ უნდა ავიცრათ ერთმანეთისთვის, ჩვენი საყვარელი ადამიანებისთვის. ეს არის აუცილებელი. ეს აქცია არის ვაქცინაციის პოპულარიზებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც უკვე 2 წელია каранტინში ვცხოვრობთ ფაქტიურად. 2 თვე каранტინი, 2 თვე ჩვეულებრივი ცხოვრება და ამიტომ ვაქცინაციის გარეშე უბრალოდ ამას ვერ დავძლევთ. და იმისათვის, რომ ვირუსს დავამარცხოთ, ასეთი კამპანიები ჩემზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხალხში უფრო გავრცელდეს ხმა ვაქცინაციასთან დაკავშირებით.